დღეს თუ შესაძლებელია ის გზა დაიფაროს პირობთად 2 საათი ნახევარ 3 საათში ჭირდებოდა ადგილობრივ მოსახლეს რომ ყველაზე ერთ-ერთ ყველაზე ცენტრალურ ადგილამდე ზუგდიდამდე გადაადგილებულიყო დაახლოებით 5-6 საათში რაც საკმაოდ დიდი დრო არის ახლა შეიმჩნევა უკუმიგრაცია ბევრი ბრუნდება იმიტომ რომ გაჩნდა შემოსავლის წყარო რაც რა თქმა უნდა განპირობებულია ამ გზის რეაბილიტაციით The impact of the program is to contribute to sustainable infrastructure that's most relevant to growth of the economy. And here, of course, the tourism industry is a very important part of what is driving future growth to ensure that this is sustainable and relevant, but at the same time, to make cities more livable. ამსადგურის ამუშავების შემდგომ ძალიან განვითარდა ეს უბანი, გარშემო აშენდა ბევრი საცხოვრებელი სახლი. ჩვენ ვთვლით, რომ სწორედ მეტროსადგურის ამუშავებამ გამოიწვია ეს ურბანული განვითარება. ბანკის მხარდაჭერით განხორციელდა თბილისისთვის ისეთი მნიშვნელოვანი პროექტები, როგორიცაა მაგალითად მეტრო უნივერსიტეტის მშენებლობა, თბილისი-რუსთავის გზა, თბილისის ტრანსპორტის სტრატეგია. რომელთაც წყალობით შესაძლებელი გახდა თბილისში თანამედროვე სატრანსპორტო პოლიტიკის გატარება. ეს არის უზარმაზარი მხარდაჭერა აზიის განვითარების ბანკის მხრიდან. და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან მადლიერი ვართ ამ ხარდაჭერით და რა თქმა უნდა გვაქვს ყველანაირი წინაპირობა კიდევ უფრო გავახრმავოთ აღნიშნული თანამშრომლობა და ბევრი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი მომავალშიც ერთობლივად განახორციელოთ.